გამარჯობა, საქართველოს პირველი არხის ეთერშია ბიზნეს პარტნიორი, მე ნიკა მუკბანიანი ვარ და გიყვებით თქვენთვის მნიშვნელოვანს. ხარვეზების საინვესტიციო პროექტების განხორციელებაში, რატომ ვერ ხარჯავს ქვეყანა დონორებისგან მობილიზებულ მილიონობით ლარს და რატომ მიხდის ასევე მილიონებს ამ კრედიტების მომსახურებაში, რა აფერხებს საინვესტიციო პროექტების განვითარებას, ვრცლად ბიზნეს პარტნიორში. სასტუმროები გახსნისთვის ემზადებიან, შეძლებენ თუ არა განთავსების ობიექტები ნაწილობრივი დატვირთვით ამუშავებას და როგორ შეიცვლება მათ მიერ შეთავაზებული ფასი. ცვლილებები სტუმრების მომსახურების წესებში და სექტორის მოლოდინი შიდა ტურიზმის აღდგენის შემდეგ. დეტალები ბიზნეს პარტნიორში. კულტურა როგორც ქვეყნის ერთ-ერთი შემოსავლის წყარო, გაუშვის ხელს სახელოვნებო ბაზრის ჩამოყალიბებას და როგორ დავიცვათ თავი მდარე ხარისხის ნაწარმისგან. ვის სჭირდება არტ-იდენტობა და როგორ უნდა განვითარდეს არტ-განათლება საქართველოში. ვრცლად ბიზნეს პარტნიორში. საქართველოს საინვესტიციო პროექტების დასაფინანსებლად ყოველწლიურად მილიონობით ლარის სესხს იღებს, თუმცა ასევე წლებია პროექტების ნაწილში თანხების ათვისება დაბალია. აუდიტის სამსახურის მონაცემებით 2019 წელს 11 საინვესტიციო პროექტს ნულოვანი ათვისება ჰქონდა, ხოლო ბიუჯეტის პირველადი გეგმის მიმართ 27 პროექტს 70%-ზე დაბალი ათვისება აქვს. რა ფერხებს საინვესტიციო პროექტების განვითარებას, ამას ახლა ნინო ტაბატაძე გვეტყვის. ნინო, რა თანხების გადახდა გვიწევს იმისთვის, რომ დონორებისგან გამოყოფილი თანხების დროული ათვისება ვერ ხდება? საკმაოდ სოლიდურია იმ თანხების რაოდენობა, რომელსაც ჩვენ ვიხდით ყოველწლიურად იმისათვის, რომ ვერ ვითვისებთ კრედიტებს. მაგალითად 2019 წელს 11 პროექტი არ დაიწყო. ეს კი იმას ნიშნავს, რომ 253 მილიონი ლარი ვერ ავითვისეთ. ასეთივე იყო დაახლოებით შედეგები 2017 და 2018 წლებში. 2017 წელს მაგალითად 10 პროექტი არ დაწყებულა, 2018 წელს კი 15 საინვესტიციო პროექტის ნულოვანი ათვისება ჰქონდა. ჯამში კი ჯარიმების სახით ბოლო 3 წლის განმავლობაში 10 მილიონი ლარი გვაქვს გადახდილი. მიუხედავად იმისა, რომ შარშან გაუმჯობესებული იყო კაპიტალური პროექტების განხორციელების ტემპი, ამ პროცესში მაინც არის ხარვეზები, საკმაოდ მნიშვნელოვანი პროექტები არ განხორციელდა და ვერ დაიწყო შარშან. ეს არის როგორც გზების მშენებლობა, ასევე გადამცემი ხაზების მშენებლობა და ნარჩენების მართვის პროექტები. ამ პროექტების არ დაწყებას, რა თქმა უნდა, აქვს თავისი სუბიექტური და ობიექტური მიზეზები. სუბიექტური მიზეზებთან ერთად ობიექტური შეიძლება იყოს ისიც, რომ საკმაოდ რთული პროცედურებია ამ ტენდერებში, რადგანაც ისინი დონორების შესყიდვების პროცედურების მიხედვით ცხადდება. ასევე არის ხოლმე ხშირად პრობლემა მოსახლეობასთან შეთანხმების კუთხით, მაგალითად განსახლების პროცედურები საკმაოდ იჭიმება, რაც პროექტების განხორციელებას აფერხებს. ჩვენ რა თქმა უნდა ვკითხეთ ინფრასტრუქტურის სამინისტროსაც, რამ გამოიწვია პროექტების შეფერხება და მათგან დღეს საკმაოდ ვრცელი წერილობითი განმარტება მივიღეთ. თბილისის ენაკი ლესელიძის საავტომობილო გზის ძირულა-არგვეთას მონაკვეთის მშენებლობის პროექტზე თანხის ათვისება ვერ მოხერხდა დაფინანსების წყაროს შეცვლის გამო. გზის აღნიშნულ მონაკვეთზე სამუშაოები უნდა განხორციელებულიყო GICA-ის ფინანსური რესურსით. 2019 წელს ინტენსიური მუშაობით დღეს უკვე გვყავს როგორც ახალი დონორი, ასევე უკვე გვყავს ამ მონაკვეთზე გამარჯვებული კომპანია. რაც შეეხება ქუთაისის მყარი ნარჩენების ინტეგრირებული მართვის პროექტს. დაგეგმილი თანხის ათვისება ვერ მოხდა ნარჩენების განთავსების ადგილის ცვლილების გამო. ცვლილება გამოიწვია მოსახლეობის პროტესტმა ადგილთან მიმართებაში. საქართველოს მუნიციპალური ინფრასტრუქტურის განახლების პროექტში დაგეგმილი თანხის ათვისება ვერ მოხდა დონორთან პროექტის ფარგლებში განხორციელებული სამუშაოების შეთანხმების გაჭიანურებიდან გამომდინარე. ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება იყოს კრედიტორის ან დონორის შესყიდვის პროცედურები. ერთი მხრივ არის ობიექტური მიზეზები, როდესაც ვერ ხდება სამუშაოები იმის გამო, რომ საკმაოდ კომპლექსურია კრედიტორის ან დონორის, როგორც არის მსოფლიო ბანკი და სხვები, აზიის განვითარების ბანკი და სხვები, მათი შესყიდვის პროცედურები და მეორე მხრივ ეს არის მიზეზები, რისი აღმოფხვაც, გამოსწორებაც შეუძლია რეგიონული განვითარების სამინისტროს. ინფრასტრუქტურული პროექტების სწრაფი ტემპით განხორციელება, რომ მნიშვნელოვანი ამაზე საუბრობთ უკვე წლების განმავლობაში, ექსპერტები ამბობენ, რომ აუცილებელია მოზიდული სახსრები და ეფექტიანად იყოს მიმართული ეკონომიკაში, რადგანაც ეს პროექტები თავის მხრივ ეკონომიკის არაერთი დარგის სტიმულირებას იწვევს. მით უფრო, როდესაც ამ სახსრების მოზიდვა არც ისე მარტივია, მოზიდულ სახსრებს უკვე ჩვენ ვეღარ ვითვისებთ და ჯარიმებსაც ვიხდით. როგორც ექსპერტები ამბობენ, პრიორიტეტი უნდა იყოს ბიუჯეტის სწორად დაგეგმა და პროექტების წინასწარ კარგად მომზადება, რათა რისკების მინიმიზაცია მოხდეს.
ყველაზე მთავარი პრობლემა არის ის, რომ ვერ კეთდება საქმე, რაც ძალიან ჭირდება ეკონომიკას, ანუ ინფრასტრუქტურის განვითარება. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვაქვს ამ მიმართულებით აქტივობა ერთი შეხედვით და ქვეყანაში უამრავი რამ შენდება, კეთდება, მაგრამ ეს არ პასუხობს იმ გამოწვევებს, რაც ჩვენ დღეს გვაქვს. აუცილებელია, რომ წინასწარ, სანამ დაიწყება პროექტი, მანამდე კარგი ანალიზი გაკეთდეს, რა გამოწვევების წინაშე შეიძლება დადგეს განმახორციელებელი და მოვემზადოთ, ასე ვთქვათ, იმ გამოწვევებისთვის, რაც წინასწარ შეიძლება განისაზღვროს. მინიმუმამდე უნდა იყოს დაყვანილი ისეთი საკითხები, როგორც არის სატენდერო პროცედურების გაჭიანურება, იმიტომ რომ გარკვეულ რისკებთან ეს არის დაკავშირებული. შეიძლება ტენდერი ჩავარდეს კიდევაც, მაგრამ ეს შესაბამის რისკად უნდა იყოს აღქმული თავის დროზე და ამ რისკის ნეიტრალიზების რაღაც გეგმაც დასახული. ბიზნესი საქართველოში არ არის მზად ესეთი პროექტების განხორციელებისთვის. ერთის მხრივ დაშვებაც არა აქვს ფაქტიურად ქართულ კომპანიებს მსხვილ პროექტებში. მაშინ როდესაც სწორედ აი ამ გრძელვადიანი და სიღრმისეული პოლიტიკის ნაწილი უნდა იყოს ესეთი კომპანიების, როგორც საპროექტო კომპანიების, ასევე სამშენებლო კომპანიების განვითარება და უკვე მათი შემდგომ პროექტებში ჩართვა. ის რომ საქართველოს ინფრასტრუქტურა განსავითარებელია, ამას მოწმობს გლობალური კონკურენტუნარიანობის ინდექსიც, სადაც საქართველოს ინფრასტრუქტურის კუთხით 73 ადგილი უჭირავს და მიუთითებს, რომ არაერთი სამუშაოა ჩასატარებელი. ბოლოს გეტყვით იმასაც, რომ გასულ წელს ინფრასტრუქტურის სამინისტრომ ბიუჯეტის ათვისების კუთხით საკმაოდ კარგი მაჩვენებლები აჩვენა, 2 მილიარდზე მეტი იყო საკასო შესრულება, წინა წელთან შედარებით 459 მილიონით მეტი. მადლობა ნინო, პირდაპირ ეთერში ნინო ტაბატაძე საუბრობდა. ღამის კლუბები და ბარები სახელმწიფოს დახმარებას თხოვენ. ღამის ეკონომიკის შემქმნელი ობიექტების უმრავლესობა გაკოტრების წინაშეა. კორონავირუსის გავრცელების შემდეგ მიღებულ ზარალს ამ დრომდე ითვლიან. ღამის კლუბებსა და ბარებში განმარტავენ, რომ ანტიკრიზისული გეგმა, რომელიც მთავრობამ წარმოადგინა, მათ ინტერესებს საერთოდ არ ითვალისწინებს. ამ დრომდე უცნობია ობიექტების გახსნის თარიღიც. არსებული მოთხოვნებიდან ერთ-ერთი სახელმწიფოს ბალანსზე არსებულ ღია გამოუყენებელ სივრცეებში მათთვის ოპერირების ნებართვის გაცემა. შალვა სურბანძე ესაუბრა ღამის ეკონომიკის პროექტის ხელმძღვანელს. შალვა, როგორი პასუხი აქვთ მერიაში და ასევე საინტერესოა, უფრო კონკრეტულად რა მოთხოვნები აქვთ კლუბებს? ნიკა, იქამდე სანამ მერიის პასუხზე გადავალ, გეტყვით, რომ გაერთიანებაში, რომელმაც დღეს განცხადება გაავრცელა, ასამდე ბიზნეს სუბიექტია გაერთიანებული და მათ უმრავლესობას ერთი და იგივე პრობლემა აქვს. კორონავირუსის პანდემიის გამო შეაჩერეს მათ მუშაობა, შესაბამისად შეექმნათ ფინანსური პრობლემები და ისინი ამბობენ, რომ იმ შემთხვევაში თუ კი სახელმწიფოს მხრიდან კონკრეტული დახმარების პაკეტების შემუშავება არ მოხდა, კლუბები და კულტურის კონკრეტული სფეროს წარმომადგენლები გაკოტრდებიან და მუშაობის გაგრძელებას ვეღარ შეძლებენ. მათ აქვთ ინიციატივებიც იმის შესახებ, თუ როგორ შეიძლება მოხდეს კრიზისის დაძლევა და როგორც აღნიშნე, ერთ-ერთი ასეთი არის მათთვის ღია სივრცეების გამოყოფა, რომელიც თბილისის მერიის ბალანსია და ამ ეტაპზე არც ერთი დანიშნულებით არ გამოიყენება. კლუბების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ამ ღია სივრცეებში ისინი გამართავენ ღონისძიებებს, მიიღებენ მინიმალურ შემოსავალს მაინც, რათა შეძლონ თავის გადარჩენა. დღევანდელ განცხადების გავრცელების, როდესაც განცხადებას ავრცელებდნენ, ასე ვთქვათ, ამ გაერთიანების წარმომადგენლები, მათ დღეს გააკრიტიკეს ღამის ეკონომიკის განვითარების პროექტის კვლევაც. მათ აღნიშნეს, რომ ბაზარზე მსხვილი მოთამაშეების ასე პოზიცია არ არის გათვალისწინებული ამ კვლევაში და შესაბამისად ამ კვლევის სანდოობას ისინი ეჭქვეშ აყენებენ. ჩვენ მოვუსმინეთ მერის საუბარსაც, მან ახსენა, რომ მოიკვლიეს ბაზარი, თუმცა პირდაპირ ვიტყვი, რომ არც ერთი ღამის კლუბი, თავარი 4 ღამის კლუბი, რომელიც თბილისში ფუნქციონირებს, არ იქნა გამოკითხული. თუ ეს კლუბები არ იქნა გამოკითხული, მაშინ აი ამ კვლევის ლეგიტიმურობა ძალიან დიდი ეჭვის ქვეშ დგება. 2 თვეზე მეტია დახურულები ვართ. გვაინტერესებს ინფორმაცია, როგორანაირად იქნება გაიდლაინებში, გვინდა რომ ჩვენი წვლილი შევიტანოთ, ჩვენი ხმა დაფიქსირდეს. ჩვენი საქმე ძალიან სპეციფიური არის და მგონია რომ ჩვენი ჩართულობის გარეშე უბრალოდ ვერ გამოვა. იმ მოთხოვნებში, რომელსაც ჩვენ ახლა ვაწარმოებთ, ხო? ჩვენ ფულსაც კი არ ვთხოვთ. ჩვენ ვთხოვთ უბრალოდ იგივეს, რაც გაუკეთეს სასტუმროებს და ტურისტულ კომპანიებს. აგვაღებინონ კრედიტი, რადგან ბანკები იქიდან გამომდინარე ჩვენ ბრუნვა არ გვაქვს, ბანკი არაფერს არ გვაძლევს. უბრალოდ კრედიტი აგვაღებინონ. ან მოგცემ რაიმე გაცვლილი სივრცე, რეკრეაციული ზონა, სადაც ჩვენ შევძლებთ ამ რეგულაციებში მუშაობას.
პროექტის ხელმძღვანელი კრიტიკას უწოდებს უსაფუძვლოს და განმარტავს, რომ კვლევაში მონაწილეობის მიღება იყო საჯარო და ნებისმიერ, ასე ვთქვათ, ბიზნეს სუბიექტს შეეძლო, რომ პოზიცია დაეფიქსირებინა. მეტიც სერგი გვარჯალაძის განმარტებით, კულტურის სექტორის წარმომადგენლებთან ინტენსიურად მიმდინარეობს ონლაინ შეხვედრები და კომუნიკაციის პრობლემა მათ შორის არ დგას. რაც შეეხება თავად კვლევას, კვლევის ფარგლებში გამოიკითხა სულ 74 სუბიექტი, მათ შორის რესტორნები, ივენთ კომპანიები, კლუბები და საბანკეტო დარბაზები. აღსანიშნავია, რომ გამოკითხულთა თითქმის 85%-ს სხვა დამატებითი შემოსავალი არ აქვს. იჯარის გადასახადი კი, რომლის გადახდაც ყოველთვიურად უწევთ 300-დან 10,000 ლარამდე მერყეობს. კვლევის მიხედვით უკანასკნელ პერიოდში დაგეგმილი ივენთების 99% გაურკვეველი ვადით არის გადავადებული. აქედან 24% შემთხვევაში კომპანიებს წინასწარ აქვთ მომსახურების ხარჯები გადახდილი. გამოკითხვა იყო საჯარო, გამოქვეყნებული, ამის გარდა ჩვენ გვაქვს ნიუსლეტერი, რომელსაც ვიყენებთ უკვე 2 წელია სხვადასხვა ღონისძიებების დროს, დაახლოებით 3-4 ჩართვა გვაქვს სხვადასხვა ტიპის ზუმით. ამიტომ ვერ მივიღებ ამ კრიტიკას ნამდვილად. იაცივცესთან დაკავშირებით უპირველეს ყოვლისა ეს უკვე არის საუბრის და შესაბამისი ადგილების შერჩევის თემა, ხო? ამაზე ხო დღეს კონკრეტულად პასუხს რასაკვირველია ვერ გაგცემთ. სერგი გვარჯალაძე ამტკიცებს, რომ თბილისის მერია შესაბამის სამსახურებთან და სახელმწიფო სტრუქტურებთან ერთად კონკრეტულ დახმარების პაკეტებზე მუშაობს და დოკუმენტი უახლოეს მომავალში იქნება საზოგადოებისთვის ცნობილი. მადლობა შალვა, საკლუბო სექტორში არსებულ პრობლემებზე შალვა სუმბაძე საუბრობდა. მაშინ, როდესაც კლუბების წარმომადგენლები დახმარებას ითხოვენ, სასტუმროები უკვე გახსნისთვის ემზადებიან. შეძლებენ თუ არა განთავსების ობიექტები ჯავშნების მობილიზებას, ამუშავებას და როგორ შეიცვლება მათ მიერ შეთავაზებული ფასი. რაც ცვლილებებია სტუმრების მომსახურების წესებში და როგორია სექტორის მოლოდინი შიდა ტურიზმის აღდგენის შემდეგ. თემაზე ახლა სასტუმროებისა და რესტორნების ფედერაციების დამფუძნებელთან ბატონ შალვა ალავერდაშვილთან ერთად ვისაუბრებთ. ბატონ შალვა, მოგესალმებით და მადლობა ბიზნეს პარტნიორთან თანამშრომლობისთვის. როგორც ვიცი, პირველ რიგში შემოვიდოდით, გავიგეთ ინფორმაცია, რომ ტურიზმის ალიანსის ბორდის თავმჯდომარედ დაინიშნეთ. გილოცავთ პირველ რიგში და გისურვებთ წარმატებებს. მაუწყებლისთვის განმარტო, რომ ეს ალიანსი აერთიანებს ტურიზმის სექტორში 22-მდე ასოციაციას. უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, რა მიზანს ემსახურება ამ ალიანსის შექმნა და რას გააკეთებთ კონკრეტულად? პირველ რიგში მინდა დღევანდელი დღე მიულოცო სრულიად საქართველოს მოსახლეობას 26 მაისს ულოცავს ყველას. ალიანსი როგორც ესეთი დაფუძნდა ამ პანდემიის შემდეგ, ეს ნიშნავს ჩვენ სექტორში თითქმის ყველა 95% მოქმედი ასოციაციები, რომელიც ტურიზმის სექტორში მიდის, მათ შორის გიდების მიმართულებით, ესე ვთქვათ, რესტორნების მიმართულებით, გასტრონომიის მიმართულებით, ტურიზმის ინსტიტუტი, აჭარის, ასევე თელავის ტურიზმის თელავის უნივერსიტეტი და ასე შემდეგ. ანუ ძირითადად ამ ეს 22 ასოციაცია, მათ შორის ესე ვთქვათ, ძალიან რომელიც აერთიანებს ძალიან მცირე მაგალითად პატარა გესტჰაუსებსაც და პატარა სასტუმროებს, რესტორნებს და ასე შემდეგ ერთად შევიკრიბეთ და ტურისტული კომპანიები, მათ შორის რა თქმა უნდა სრულიად ტურიზმი და შევქმნით ეგრეთ წოდებული ტურიზმის ალიანსი, რაც ნიშნავს, რომ ჩვენ ამ წუთში უნდა ერთად ვიფიქროთ, ჩვენ ამ წუთში უნდა ერთად ვეძებოთ გამოსავალი იმ მდგომარეობიდან, რაშიც ახლა ჩვენ ვიმყოფებით და ჩვენი მდგომარეობა სახარბილო ნამდვილად არ არის. მინდა გითხრათ, რომ ტურიზმი ესე ვთქვათ ყველაზე დიდად ერთ-ერთი ყველაზე დიდად დაზარალებული მიმართულება, რომელიც ყველაზე მეტ ადამიანს ასაქმებდა ამ ქვეყანაში. და რეალურად ამ დროისთვის ყველა ერთად ვზივართ და ვფიქრობთ რა გავაკეთოთ, რა მიმართულებით წავიდეთ, რა თქმა უნდა კოორდინაციაში სახელმწიფოსთან ერთად, ანუ აქ არ ნიშნავს რომ ვიღაც ცალკე გადის, არა, პირიქით რაც უფრო მეტი კოორდინაცია გვექნება, უფრო მეტი ინფორმაცია გვინდა მივაწოდოთ სახელმწიფოს, რა ხდება ჩვენ სტრუქტურებში, ანუ რა ხდება რეალურად კერძო სექტორში კიდევ უფრო მეტი ინფორმირებულება რა ქონდეს და რა მოლოდინებია კერძო სექტორს კონკრეტული ყველა სათითაო მიმართულებით. კიდევ ერთხელ გილოცავთ ახალ თანამდებობას და გისურვებთ წარმატებებს. გადავიდეთ კონკრეტულად სასტუმროების სექტორზე. 15 ივნისიდან იხსნება შიდა ტურიზმი და შესაბამისად სასტუმროები ამ დროისთვის უნდა იყვნენ მზად უკვე. როგორია სიტუაცია სექტორში და კონკრეტულად რომ გავიაროთ, ანუ დამსვენებელი სასტუმროში მისვლიდან რა გზას გაივლის? პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ჩვენ წინა კვირაში ველოდებოდით რეგულაციებს, რაც რა თქმა უნდა
საკმაოდ ბევრჯერ ჩვენთან ერთად, კერძო სექტორთან ერთად რამდენიმეჯერ მოხდა ამ საკითხების რეგულაციების განხილვა, გავლა, თუმცა უკვე, რა ვიცი, დღეს უკვე ერთი კვირა გავიდა მას შემდეგ, რაც ველოდებით და ჯერ კიდე რეგულაციები დამტკიცებული არ არის, რაც საკმაოდ შემოფერხებელია, ჩვენ რაღაც წინაპირობები ქონდა რეგულაციების, თუმცა ეს რეგულაციები დღემდე არ დადასტურებულა, არ დამტკიცებულა და პირველ რიგში ველოდებით რეგულაციებს თუმცა გარკვეული საკითხები მაინც უკვე გაწერილია. რა თქმა უნდა, გაწერილი საკითხები გვაქვს, რაღაცები ვიცოდით, თუმცა ეს ჯერჯერობით დამტკიცებული არ არის. თუმცა იქიდან გამომდინარე, რაც აქამდე ვიცოდით, სასტუმროებში რეალურად საკმაოდ ბევრი რაღაც იცვლება ის რომ ზოგადად სასტუმროში ასე ვთქვათ, ყველაფერი დაცული უნდა იყოს პირველ რიგში და ადამიანის უსაფრთხოება პირველ რიგში უნდა იყოს დაცული, ასე ვთქვათ, COVID უსაფრთხოება, ეს არის მთავარი გაიდლაინი. ჩვენ დღესდღეობით შევიდა დამსვენებელი სასტუმროში რა ხდება, რა გზას გადის ის პირველი რასაც სტუმარი აკეთებს, როცა შედის სასტუმროში, პირველი მას რა თქმა უნდა უზომავენ ასე ვთქვათ, ტემპერატურას. ასევე მან უნდა გადაიაროს დეზობარიერზე, ესე პირველი ნაბიჯი უნდა გაგეს დეზობარიერზე გადავლა, ტემპერატურის შემოწმება და ამის შემდეგ მიდის ადმინისტრაციასთან. ადმინისტრაციის დახლი, როგორც ესეთი ღია დახლი აღარ არის, ადმინისტრაციის დახლი არის, თქვათ, დახურული, შეფუთული, რომლის უკანაც ხდება, ესე ვთქვათ, ადმინისტრატორის მომსახურება და ნაღდი ფულის მოხმარება საერთოდ ამოღებულია, ანუ აქ იქნება უნაღდო ანგარიშსწორება. ამის შემდეგ შემიძლია თქვა მაგალითად რესტორანში, სასტუმრო რესტორანში. რესტორნამდე განთავსების საკითხი გავიაროთ, ანუ როგორ მოხდება ნომრებში სტუმრების გადანაწილება, აქ ხომ არ შესულა რაიმე სახის. ამ ჯერჯერობით ამაში არაფერი ცვლილება არ არის, უბრალოდ ნომრებში ერთადერთი რაც შეიცვალა ეს არის ესეთ ოთხკუთხედი, ანუ მყარი საპნები არის აკრძალული და გადავედით თხევად საპნებზე, ასევე უნდა დავახვედრებთ ოთახში სადეზინფექციო ხსნარს, ამას გარდა და ოთახი იქნება აბსოლუტურად ქიმიურად დამუშავებული ყველანაირი წესების და ნორმების თანახმად. ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია არის 2 მეტრიანი სოციალური დისტანციის დაცვა. როგორ მოხდება ამის განხორციელება, მაგალითად აუზებთან დაკავშირებით, შეზლონგებთან დაკავშირებით, ასევე საინტერესოა რესტორნების მიმართულებით რა იცვლება, მოკლედ რომ გქონდეთ. მოდით ყველაზე ჯერ დავიწყოთ რესტორნები განსაკუთრებით სასტუმროებში, რეგიონულ სასტუმროებში, სადაც ყველგან შვედური მაგიდაა. შვედური მაგიდის თემა, როგორც ესეთი, თლიანად შეცვლილია და გადავდივართ შემდეგ ტიპის შვედურ მაგიდებზე, ანუ სტუმარი ვერ ეხება ვერც დანას, ვერც ჩანგალს, ვერც თეფს, ვერც ჭიქას თვითონ, ანუ როგორც მოგეხსენებათ, ყოველთვის ერთად იდა ხოლმე თეფშები, სტუმარი მიდიოდა, თეფს იღებდა და თვითონ იდებდა იმ საკვებს, რაც თვითონ სტუმარს ჭირდებოდა. ამჯერად იქნება სხვანაირად, იქნება შვედური მაგიდა აბსოლუტურად წინა მხრიდან, ესე ვთქვათ, ასევე შეფუთული. მეორე მხრიდან იდგება პერსონალი, რომელიც სტუმრის მითითებით თეფზე დაულაგებს კონკრეტულ საჭმელს და მიაწვდის. ასევე აღსანიშნავია ის, რომ პერსონალი უნდა იყოს სრულად ეკიპირებული ბოდიშით, უნდა იყოს თლიანად აღჭურვილი, ასევე პირბადით, ასევე ხელთათმანებით და სტუმართან, ესე ვთქვათ, სტუმარს არანაირი შეხება არ უნდა ქონდეს საერთოდ საკვებთან. ამასთან ერთად ეს არის ასევე აუზზე, სადაც ესე ვთქვათ, შეიძლება დიახ, აუზთან დაკავშირებით რა ხდება, კიდევ მაქვს ორი კითხვა და მინდა რომ მოვასწროთ. ასევე ესე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული დასაწოლ სივრცესთან შედარებით 2 მეტრის დაშორება უნდა იყოს რეალურად ლეიბებს შორის, ესე ვთქვათ, დასაწოლ შეზლონგებს შორის და ამის ესე ვთქვათ დამუშავება უნდა ხდებოდეს ყოველთვის, ანუ რაც შეიძლება ხშირად. ასევე საპირფარეშოების დამუშავება უნდა ხდებოდეს ძალიან ხშირად, სტუმრების მოხმარების შემდეგ აბსოლუტურად უნდა ხდებოდეს ამის დეზინფექცირება საჯარო საპირფარეშოებში. მას შემდეგ რაც გაირკვა რომ 15 ივნისიდან უკვე იხსნება, როგორ შეიცვალონ ჯავშნების მიმართულებით, როგორია მდგომარეობა? რეალურად ამ წუთში მინდა ვთქვა, რომ სახარბილო მდგომარეობა ნამდვილად არ გვაქვს. ამ წუთში თლიანად დამოკიდებული ვიქნებით შიდა ტურიზმზე, შიდა მოხმარებაზე. რეალურად საკმაოდ ესე ვთქვათ, ნაკლებ ზარალს განიცდიან პატარა ზომის სახლები, სახლი რეგიონებში განსაკუთრებით სახლი სასტუმროები, სადაც აქამდეც წინა წლებშიც ქართველ ესე ვთქვათ დამსვენებლებზე იყო გათვლილი.
ხოლო სასტუმროები, როგორც ესეთი დიდი ზომის სასტუმროები, საკმაოდ დიდ ზარალს მიიღებენ. ამიტომ წინა წელთან შედარებით ძალიან დიდია განსხვავება, ხომ არ გაქვს? საკმაოდ დიდია განსხვავება, რა თქმა უნდა. ზოგადად ჭრილში ქვეყანა მიიღებს -75%-ს ტურიზმიდან შემოსავალს, ვიდრე 2019 წელს მიიღო, თუმცა რეგიონებში ამ წუთისთვის ნელ-ნელა იკრებს ძალას, ესე ვთქვათ, ჯავშნები და მინდა ვთქვა, რომ ჯავშნები სასტუმროებში უფრო ნაკლებად მოდის, ვიდრე სახლებში. ჩვენ ძალიან ბევრ გესტჰაუსებთან გვაქვს ურთიერთობა და აქ ტრადიციული სტუმრები იყვნენ ხოლმე ქართველები და ეს ხალხი ისე ბრუნდება და ამის გარდა ბევრმა ადამიანმა გადაწყვიტა, რომ მაგალითად მეგობრებთან ერთად ერთი კოტეჯი აიღოს, ერთი სახლი აიღოს და იქ წავიდეს და ერთად დაისვენოს, რომ რაღაცა იქ შედარებით დასვენებულად იგრძნოს თავი და არა სასტუმროში, სადაც სულ რაღაცა კონტროლის ქვეშ უნდა იყოს, პირბადით უნდა იაროს და ასე შემდეგ. ამიტომ სასტუმროებს წელს ძალიან გაუჭირდება, განსაკუთრებით მინდა თქვა თბილისის სასტუმროებს თითქმის ეხლა ონლაინ პორტალები გახსნილი გვაქვს, სადაც 15 აგვისტომდე ჯავშნები თითქმის არ მოდის ამ ეტაპისთვის. და ბოლოს კიდევ ერთი საინტერესო თემა, ეს ყველა რეკომენდაცია, რაც უკვე დაწესებული აქვს ჯანდაცვის სამინისტროს, თქვენი პროგნოზით რა გავლენას მოახდენს მომსახურების ფასზე? გაიზრდება თუ არა და რამდენად დიდი იქნება ეს ზრდა? რეკომენდაცია, რა თქმა უნდა, გაზრდის ფასს, თუმცა ოთახების ფასები დამოკიდებულია მოთხოვნაზე, ხო? ანუ ის რომ ეხლა ამ წუთისთვის სასტუმროებმა ფასები გააძვირონ, ამას უბრალოდ ფიზიკურად აზრი არ ექნება, იმიტომ რომ მოთხოვნა არ არის. რეალურად ფას წარმოქმნა დგება მოთხოვნიდან გამომდინარე. შესაბამისად, სასტუმროები შეეცდებიან, რომ ფასები მაგალითად რაც ტრადიციული ფასები ქონდათ, ის ფასები არ გაიზარდოს და ეს ფასები ამ ფასებშივე შეიყვანონ ის ზედმეტი დანახარჯები, რაც აქამდე ქონდათ, აქამდე არ ქონდათ და ეხლა ექნებათ ამ პანდემიის პერიოდში რაღაცა საშუალოდ შეგვიძლია თქვა, რომ თითო ოთახი გაძვირდა 10-12 ლარით. გასაგებია. და ბოლოს პროგნოზი როგორია, როდის შეძლებს სექტორი კრიზისიდან გამოსვლას მოკლედ? რეალურად 2020 წელი იქნება -75% 2019-თან შედარებით, 2021 წელი იქნება -30-35% 2019-თან შედარებით და 2022 წელს დავბრუნდებით 2019-ის ნიშნულს. გასაგებია. მადლობა საინტერესო საუბრისთვის, გისურვებთ წარმატებებს ბიზნეს პარტნიორის შეკითხვებს. სასტუმროებისა და რესტორნების ფედერაციის დამფუძნებელი და უკვე ტურიზმის ალიანსის ბორდის თავმჯდომარე ალავერდაშვილი პასუხობდა. COVID-19-მა ქართულ ბრენდს გეფერინს საინვესტიციო გეგმები შეუცვალა. კომპანია მიმდინარე წელს ტანსაცმლის ხაზის დამატებას აპირებდა, თუმცა პროექტის განხორციელების ვადა 2022 წლამდე გადაიდო. კომპანიის დამფუძნებლის განმარტებით მოლაპარაკებები უკვე დაწყებული იყო იმ დიზაინერებთანაც, რომელთაც გეფერინის ბრენდის სამოსზე უნდა ემუშავათ. პროექტის საინვესტიციო ღირებულება კი დაახლოებით $200,000 უნდა ყოფილიყო. ახალი კორონავირუსისგან მიყენებულ ზარალს გეფერინში კვარტალის ბოლოს შეაფასებენ. კომპანიის საქმიანობა თითქმის 2 თვის განმავლობაში შეჩერებული იყო საერთოდ. გეფერინის ერთ-ერთმა მაღაზიამ მუშაობა დღეს განაახლა. პირველი გავხსენით პეკინის მაღაზია, რადგანაც გზიდან აქვს შესასვლელი და ნებართვა გვაქვს პეკინის მაღაზიის გახსნასთან დაკავშირებით, რაც შეეხება სხვა მაღაზიებს. სხვა მაღაზიები განთავსებულია სავაჭრო ცენტრებში და ჯერ არაფერი არ ისმის სავაჭრო ცენტრების გახსნასთან დაკავშირებით და ჩვენს ველოდებით ნებართვას. სავაჭრო ცენტრების წარმომადგენლები შევხვდით და ისინიც დაინტერესებული არიან ჩვენთან გრძელვადიანი თანამშრომლობით და აქვთ მაგათ რაღაც კონკრეტული მონახაზი, რომლის მიხედვითაც აპირებენ საომავრო ურთიერთობას ჩვენთან. ჯერჯერობით არავინ არ იცით რა სირთულეებს დავაწყდებით, ყველა ვთანხმდებით იმაზე, რომ იქნება ურთულესი პერიოდი. კულტურა როგორც ქვეყნის ერთ-ერთი შემოსავლის წყარო, გაუშლის ხელს სახელოვნებო ბაზრის ჩამოყალიბებას და როგორ დავიცვათ თავი დარე ხარისხის ნაწარმისგან. ვის სჭირდება არტ-იდენტობა და როგორ უნდა განვითარდეს საქართველოში არტ-განათლება. ამ თემაზე ვსაუბრობთ გადაცემის მეორე ნაწილში. ჩემი თანაწამყვანი ჯეპრას უფროსი კონსულტანტი სოსო გალუმაშვილია, მოგესალმები. ჩვენს კითხვებს კი არტ-რიჩ ვიზუალის დამფუძნებელი ქალბატონი თია გოგუაძე ვსაუბრებს. გამარჯვებათ და მადლობა ბიზნეს პარტნიორთან თანამშრომლობისთვის. დიდი მადლობა ნიკა, მაგარი შესავალი იყო. საინტერესო და ვფიქრობ, რომ ასევე საინტერესო
საუბარი გველის პირველ რიგში მინდა თელ საქართველოს მიულოცო დამოუკიდებლობის დღე და უსურო წარმატებები და ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წარმატების ჩვენი ქვეყნის იქნება კულტურაში, არტში და შემდეგ უკვე კომერციალიზაციაში იმ ხელოვნების, რომელიც ჩვენთან იქნება და ჯერჯერობით კიდევ სათანადო დონეზე არ არის გავრცელებული სოფლიოში. ჩვენ გვიცნობენ ბევრი რაღაცით, მაგრამ არის კიდევ უფრო მეტი რაღაცა რითიც უნდა გაგვიცნონ. თეა სულ ახლახანს შექმნა ეს კომპანია, ძალიან საინტერესო ბიოგრაფია აქვს და უცებ ისეთ სფეროში აღმოჩნდა, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ მეც კი არ მესმის კარგად. თეა, საიდან მოხვდი აი ამ სფეროში, რომელშიც წლები, აი ათეული წლებია, ფაქტობრივად არიან ერთი და იგივე ადამიანები, არაფერი არ იცვლება, არანაირი სიახლე არ არის, არანაირი ცვლილებები არ არის, სიოც კი არ უბერავს არც თავისუფლების და არც ცვლილებების. საიდან მოხვდი და რას აპირებთ აი ესეთი დამყარებულ მკვიდრ სფეროში? გამარჯობა, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. მეც შევერთდები თქვენს მოლოცვას და დღევანდელი დღე რაღაცა განსაკუთრებით საზეიმოა ჩემთვის. მე ძალიან დიდ პატივს ვცემ როგორც ყველა მოქალაქეს შეეფერება დამოუკიდებლობის დღეს, იმიტომ რომ დამოუკიდებლობა არის ერთადერთი გარანტია, რომელიც ჩვენ განვითარებს. დამოუკიდებლობაში შეიძლება ადამიანი იყოს განვითარებული. ხელოვნებაც არის ზუსტად მანდ. ეს არის განვითარების საშუალების ერთ-ერთი უნიკალური ფორმა. მოდი ესე ვთქვათ. ხელოვნება, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველამ ვიცით, რომ მარადიული ცნებაა, რომელიც მოყვება დღიდან ჩვენი არსებობისა და ადამიანის გაჩენიდან. ეს ისეთივე ასე ვთქვათ, ჩვენთვის ნაცნობია, როგორც ნებისმიერი სხვა ბიზნესი. უბრალოდ ამას ბიზნესად რატომღაც განსაკუთრებით აი საბჭოეთში და ამ პოსტსაბჭოთა სივრცეში ძნელად აღვიქვავთ. ამიტომ კარგია ძირითადი დამკვეთი იქ თვითონ საბჭოთა კავშირი იყო და ნუ ხატავთ ხოჩერს საინტერესოა მაგის სხვა დროს ვისაუბროთ ამ თემებზე. საინტერესო იყო საბჭოური ხელოვნებაც, რა თქმა უნდა. მაგრამ განვითარების ის მიმართულება, რასაც ბიზნეს მიმართულება ქვია, რა თქმა უნდა, ამას არ ქონდა ამ ფორმით და ეხლაც ძალიან უჭერს. დამკვიდრებულ ფორმებს კი რაც შეეხება, მე ძალიან დიდ პატივს ვცემ იმ დამკვიდრებულ ფორმებს, რომელიც დღევანდელ დღემდე არსებობს და მოიყვანა ჩვენი ქართული ვიზუალური ხელოვნება. მე ხა ამ წუთას ვიზუალურ ხელოვნებაზე ვსაუბრობ და არაჩვეულებრივი გალერეების სპექტრი არსებობს, იმათთან თანამშრომლობა ერთი სიამოვნებაა და ჩვენი კომპანია პრაქტიკულად აპირებს ითანამშრომლოს ყველასთან. მე შინია კიდევაც ცოტა, იმიტომ რომ ძალიან წარმატებულ ხალხთან მექნება საქმე და გამოცდილ ადამიანებთან მე ვეცდები, რომ ჩემი გამოცდილებით, ასე ვთქვათ, დიდი როლი ვითამაშო დარგის განვითარების კუთხით. თქვენ საკმაოდ წარმატებული კარიერა გქონდათ, რა იყო ის ძირითადი მიზეზი, რის გამოც უარი თქვით საერთოდ ამ კარიერაზე და აირჩიეთ სხვა გაუკვალავი სფერო და გადაწყვიტეთ, რომ იქ მოგესინჯათ ძალები. რა იყო ამის მიზეზი? ძალიან კარგი კითხვაა, დიდი მადლობა. მე უარი არ მithქვავს ჩემს კარიერაზე, მე ვანვითარებ ჩემს კარიერას, ვიტყოდი ესე. ბავშვობიდან ესეთი პატარა ლირიული გადახვევა, ერთსიტყვიანი ვიზრდებოდი კულტურასთან ძალიან ახლოს, დედაპიანისტი, მამაც კულტურაში დიდი კარიერა ჰქონდა ძალიან. საქმე იმაშია, რომ მე როგორც იურისტმა და მე უკვე დიპლომატიურ სამსახურებში, ასე ვთქვათ, მაღალი რანგის თანამშრომელმა, ყოველთვის ვეძიე გზა, როგორ შემერწყა ეს ორი სფერო ერთმანეთთან და საჯარო სექტორში ეს ისე მოქნილად არ გამომივიდა და პრაქტიკულად საკუთარ კარიერას ვაგრძელებ, იმიტომ რომ მე მინდა არ დიპლომატია, ეს სხვათა შორის სხვა პროექტებში ეს ტერმინიც კი ვეცადე, რომ დამემკვიდრებინა, არტ დიპლომატიით, ასე ვთქვათ, საქართველოს გაუკვალო უფრო დიდი გზა. ეხლა ეს რას ნიშნავს უფრო დიდი გზა? აი ბიზნესურადაც რომ შევხედოთ, ღვინომ არაჩვეულებრივად გაიკვალა გზა. ჩვენ ვიცით, რომ ღვინო საქართველო არის ღვინის აკვანი. ამასობაში ეს CNN-ზეც გვესმის, მსოფლიომ გაიცნო ქართული ღვინო. საქართველოში კულტურული მუხტი იმდენად დიდია, რომ აი ამისი, ასე ვთქვათ, ზუსტად აი
ამ მემკვიდრეობად ქცევა და იმ სამჭედლოდ ქცევა, რასაც ქვია emerging artists. ეს ქართულად ალბათ ცოტა რთული სათარგმნია, მაგრამ თანამედროვე ახალგაზრდა, ახლად მოაზროვნე, ახალგაზრდა ნიშნავს მაინდა-მაინც ბიოლოგიურად ახალგაზრდობას, ხო? ახლა თემო ჯავახი 70 წლის ხდება წელს და ყველაზე ახალგაზრდაა მე მგონი თავის სფეროში. ეს არის ინოვაციურად მოაზროვნე ხელოვანების ბრენდინგი და მათი გატანა მსოფლიო მასშტაბზე უკვე ბიზნესურად ჩვენ თანამშრომლობთ ძალიან აქტიურად აუქციონებთან, დიდ აუქციონებთან, რა თქმა უნდა და აქ იქნება საუბარი იმაზე, რომ ქართული ვიზუალური ხელოვნება გახდეს ისეთივე ბრენდი, ნახე, ამ ხელარამეს ვცდილობთ რომ ავწიოთ, როგორც ქართული ღვინო. აი შენამდე იყო ერთი ძალიან კარგი სტუმარი, რომელიც ტურიზმში არის პროფესიონალი და ტურიზმის დარგში ძალიან სერიოზული მიღწევები აქვს. ისინი ფაქტობრივად არიან ბრენდ ამბასადორები ტურისტებისთვის, ვინც ჩამოდის საქართველოში. თქვენი ნიშა რა იქნება? სად ეძებ და სად შეიძლება ნახოთ ის ადგილი, რომლითაც მოზიდვა მოხდება ახალი ადამიანებს. არა მარტო საქართველოს თქვათ მთა და ველები, ზღვა, ბუნება ვისაც მოწონს, არა ადამიანები ეს იქნება ალბათ ძალიან მაღალმხარჯველი, აი რაზეც ჩვენ ვოცნებობთ მე და ნიკა ხოლმე, მაღალმხარჯველი ტურისტები, რომლებიც ჩამოვლენ საქართველოში. რა არის ის ხელმოსაკიდი, რომლითაც თქვენ ამათ ჩამოიყვანთ? სად არის თქვენი დიპლომატიის ხაზი? ჩემთვის ყველაზე გასაკვირი, რაც მოხდა იმ დღეს, როდესაც ჩვენ დავაფუძნეთ ეს კომპანია და გავაჟღერეთ კულუარულად ამის შესახებ, პირველი ვინც დამიკავშირდა პარტნიორობისთვის იყო ძალიან არ დავასახელებ ხა, რამოდენიმე, სხვა შორის 3 ძალიან დიდი ტურისტული კომპანია. ხა რა ხდება? ჩვენ გვაქვს ზუსტად ის ნარატივი, რომლითაც ზუსტადაც რომ მაღალი სეგმენტის ტურისტის მოზიდვა შეიძლება. ამითი რა თქმა უნდა ახალი ველოსიპედი არ იქნება, იმიტომ რომ დასავლეთმა ეს დიდი ხანია იცის. ძალიან დიდი ხანია არსებობს არტ ტურები, რომელიც საქართველოში ცოტა ასიმეტრიულად შემოვიდა, ცოტა გრამატიკულად გასასწორებელია ეს თემა. თანამედროვე ხელოვნებას ყავს ძალიან დიდი ქომაგი კოლექციონერები, რომლებიც დიდ კოლექციებს აგროვებენ და საქართველოში შეიძლება მათი ჩამოყვანა, მათი სწორ ადგილებში მიყვანა, გალერისტებთან ძალიან ახლო თანამშრომლობა, ხელოვანებთან პირდაპირ უყვართ იმათ ძალიან ხშირად ურთიერთობა და ამისი ორგანიზირება და მე მგონია რომ ზუსტადაც რომ ტურისტულ სფეროს ჩვენ რამოდენიმე პროცენტით შევძენთ. რა იქნება თქვენი ბიზნესის ძირითადი მიმართულებები? ანუ აი, ხოცი მარკეტინგში არის ეგეთი ცნება, ქვია cash cow, მეწველი ძოხ, ფულს რა მოგიტანს? თუ აი ესე კარგი ლამაზი სიტყვებით რაღაცა წელიწადში ერთ ტურისტს ერთ ასე ვთქვათ არტის მოყვარულს შემოიყვანთ და ჩაუტარებთ იმათ რაღაცა ტურებს. ასე იქნება თუ უფრო ფართო ასპარეზზე გინდათ გახვიდეთ? უფრო რა თქმა უნდა სფერო მულტიპლურია. ანუ ძალიან ძნელია ამისი ერთ რაღაცა კონკრეტულ მაჩვენებლამდე დაყვანა, იმიტომ რომ არტ ტურიც თავისთავად საკმაოდ ლუკრატიული და ისეთი საინტერესო ბიზნეს მოდელია, რომელსაც პატარა თანხები არ მოაქვს. მაგრამ ჩვენი სფერო ასევე არის ძალიან ახლოს ასოცირებული განათლების მიცემასთან. ანუ საგანმანათლებლო დეტალი იქნება ძალიან დიდი. ისევე როგორც საგამომცემლო დეტალი იქნება ძალიან დიდი. ჩვენ შეიძლება სულაც არ ვიყოთ დამოკიდებული იმაზე 1 ან 2 ან 10 ნამუშევარი რამდენად გაიყიდება, იმიტომ რომ შემოსავლის წყარო იქნება ძალიან ბევრი მრავალმხრივი და მოიცავს რამოდენიმე სეგმენტს, რამოდენიმეს, ასე რომ ქვეყანას აქვს სტრატეგია ტურიზმის სექტორში, რომ შემოიყვანოს, როგორც ასე ვთქვა, მაღალმხარჯველუნარიანი ტურისტები. დღეს თქვენი შეფასებით რა მდგომარეობაა ბაზარზე, თუნდაც სუვერენური პროდუქციის მიმართულებით, რამდენად პასუხობს, ანუ მაღალი გემოვნების მქონე ტურისტების მოთხოვნებს განთავსებული პროდუქცია ბაზარზე და რა უნდა შეიცვალოს ამ მიმართულებით? აუ, დავამატებ რა ძალიან თქო, რომ მაგარი კითხვაა და ის აი თქვენ შეცვლით თუ არა არსებულ მდგომარეობას, აი ცოტა უფრო ისე რომ ვთქვათ რა, აი ისევ წამოკოტრიალებული ღიპიანი, რაღაც უაშებიანი ტიპები იქნებიან, ხინკლები და ეგეთი რაღაცები იქნება თუ რაღაცა ახალ შევთავაზებთ იმ ტურისტებს, მობედათ ეს ხინკლის პატარა ქანდაკებები ამ ტურისტებს. იქნება რაღაცა სხვაობა, აი თქვენ შემოსვლამდე რაც იყო.
თქვათ, სუვენირულ პროდუქციაში და რაც თქვენი შემოსვლის შემდეგ მოხდება. მე იმედი მადლობა ნიკა ძალიან დიდი მადლობა ნიკა ამ კითხვისთვის. ეს ერთ-ერთი შემოსავლის წყაროს ხო შორის აი რო კითხულობთ საიდან ხო? ესეც ერთ-ერთი თემა იქნება, რომელიც ხო შორის ძალიან შემოსავლიანია. რატომ მიყვარს იცით ეს კითხვა? სულ ვამბობ და პირად საუბრებშიც მეორდები ხოლმე. ჰოლანდიელებმა იმდენად ინტენსიურად იფიქრებს სუვენირებზე, რომ ჩვენ საქართველოში ჰოლანდიურ სუვენირებს ვყიდით. ანუ ყველგან იყიდება ვან გოგის ზესუმზირა, ბლოკნოტი ამგვარი, მაგნიტი ამგვარი და ასე ხო, აუცილებლად ყველას გვაქვს. მათ იმდენად ინტენსიურად იფიქრეს ამ თემაზე, რომ ეს რა თქმა უნდა მთელ მსოფლიოს მოედო. ჩვენთან ამაზე ნაფიქრიც კი არ არის ჯერდა. ჩვენ შეგვიძლია რომ დავიწყოთ ამაზე ფიქრი, რა თქმა უნდა ჩვენ ვიქნებით იდენტიფიკატორი ძალიან ბევრი თემის და ქართულ ხელოვნებას აქვს შესაძლებლობა ისეთი ძლიერი ფრაგმენტიზირების, ისეთი ძლიერი ფრაგმენტების ამოწევის, იგივე სუვენირებისთვის, რომ მე მჯერა რომ ჩვენც თუ ვიფიქრებთ ჰოლანდიელებივით, ძალიან ხშირად შეიძლება ჩვენი ნიკო ფანტასტიკური. ანუ მარტო ფიროსმანი აღარ უნდა იყოს, ხო, იმიტომ რომ რაღაცა თუმცა ის ნიკოც არასწორად მე მიყვარს ეს სიტყვა, გრამატიკულად არასწორად არის ფრაგმენტიზირებული, ხო? არის მთლიანი სილუეტებია, ანუ აი ესე ანუ და იყიდო ეს მთლიანი ნახატი მაგნიტად ან არა. ძალიან მომეწონა თეა ის რომ თავიდან შენ ძალიან თბილად მოიხსენი ეს ადამიანები, გალერისტები, თქვათ კოლექციონერები, ვინც საქართველოში საქმიანობენ და გარკვეულწილად აქ არიან და თქვენ არ შემოხვედით რაღაცა უროთი და ნამგლით საბჭოთა კავშირივით და დანგრევა არ დაიწყეთ ამის, არამედ პირიქით რაღაცა ერთი თლიანი პლატფორმის შექმნა გინდათ, სადაც ესენი პირიქით იქნებიან ამ პლატფორმის თანაბარ უფლებიანი წევრები და თქვენ არ იქნებით უფროსი და ზევიდან არ დახედავ და აბა ეს გამიკეთეთ ძმაო, ეს გამიკეთეთ დაო და ასე შემდეგ. რა იქნება ძირითადი შემკვრელი ამის? განათლება, ინტერესები, რითი შეკრავთ აი ამ ადამიანებს და რითი გააერთიანებთ? ლობირება პირველ რიგში. გარდა აი ამ ძალიან ლამაზი სიტყვებისა, რომ გვინდა ქართული ხელოვნება გავიტანოთ უცხოეთში, გავყიდოთ ძალიან ბევრ მილიონად სხვადასხვა აუქციონებზე, არსებობს კიდევ ძალიან ბევრი თემა, რომელიც აწუხებს თუნდაც ნებისმიერ გალერისტს, მუზეუმს და ამ სფეროში მოღვაწე ენტერპრენორებს, ბიზნესმენებს და ზოგი საოჯახო ბიზნესია და ძალიან მწირია და ასე შემდეგ. არსებობს მთელი რიგი საკითხები, სადაც ზუსტადაც რომ ჩემი გამოცდილებით მე შემიძლია მათ დავეხმარო და ჩვენ შევქმნათ თუნდაც ისეთი შეთავაზებები პარლამენტისთვის საკანონმდებლო ბაზა შევაცვლევინოთ დადებითისკენ, რომელიც ძალიან კონკრეტულად განავითარებს დარგს ისე რომ ბიუჯეტსაც თავისი შემოსავალი ექნება საკმაოდ დიდი და თვითონ დარგიც განვითარდება. არ შეიძლება რომ აი ასეთი საქმიანობით შეხვიდე, ასე ვთქვათ, დარგში როგორც სერვისი და იქ მყოფებმა ცუდად მიგიღონ ეს უბრალოდ წარმოუდგენელი. აი ბოლოსკენ მე და ნიკას გვაქვს, აი პატარა ვიოცნებოთ, ფიროსმანის შველი წყლის პირას. და კარგი. რას გვირჩევ? საერთოდ თან საერთოდ. ეხა ნიკა ამბობს რომ მოდი ახლავე გავყიდოთ, ფული ვიშოვოთ, მე ვეუბნები რომ ცოტა ხანი დავედოთ, გაძვირდება და მომავალში უფრო მეტ ფულს ავიღებთ. რას გვირჩევ, აი საბოლოო რჩევა რა იქნება ასეთი შეფერილი? პირველ რიგში მე გირჩევდით, რომ თქვენი არტ იდენტიფიკაცია გაიაროთ და იცოდეთ, რამდენად ნიკო ფიროსმანის ნამუშევრები თქვენია. მომხმარებელმა უნდა ისწავლოს ხელოვნების შერჩევა თავისი გემოვნების მიხედვით და ყველა გემოვნება არის უნიკალური და ლეგიტიმური და კარგი. ამაზე ვთანხმდებით. მე იმის მიხედვით, რამდენად თქვენია, თუ თქვენია, გაგიმართლოთ და მე გირჩევთ, რომ არასოდეს არ გაყიდოთ, არამედ დროებით, ასე ვთქვათ, სარგებლობაში მისცეთ რომელიმე მუზეუმს, რომელიც საუკეთესოდ შეგინახავთ ამას ყველაფერს, თვითონ ნამუშევარსაც აუწევს ფასს, აი რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, ნებისმიერი ნამუშევარი არის მოსამზადებელი გაყიდვამდე, მასაც სჭირდება თავისი სივი. დაველოდოთ მეთქი. ალბათ ამ შემთხვევაში ცოტათი დალოდება ჯობია და პროფესიონალებთან, ასე ვთქვათ, რეკომენდაციების მიღება, იმიტომ რომ
ფასიც არის, ფასის მარჯაც არის ფარდობითი. აქედან აქამდე თქვენ ხო მაქსიმუმ იქნება. რა თქმა უნდა. ამას სჭირდება მომზადება. დიდი მადლობა. მადლობა საინტერესო საუბრისთვის და რა თქმა უნდა გისურვებთ წარმატებებს. მადლობა. ასეთი იყო ბიზნეს პარტნიორი დღეს ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ხვალ 18 საათსა და 30 წუთზე. გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.